ეს იყო თამაში, სადაც ინტერმა მოახერხა, რომ ბარსელონას რემონტადა დაემარცხევინა და ასე გაიხსნა ანგარიში. აქ უკვე პენალტი, რადგან მარტინესმა ფეხი ჩაუყენა და 2-0 ხდება პირველ ტაიმში ანგარიში. უკვე მეორე ტაიმში ბარსელონა იწყებს თავის რემონტადას, ურტყამს და 2-1. უკვე შანსია. ლამინე იამალი თავისი ლამაზი მოძრაობით დარტყმა და რა ბურთი აიღო იან ზომერმა. უბრალოდ კაცი დაფრინავს. ეს საოცარი მეკარეა. ახლა უკვე ბარსელონა ცდილობს, რომ მეორეც გაიტანოს და მათ ეს მოახერხეს. ინტერი თამაშობს ფეხბურთს. ეს არის ფეხბურთი, როდესაც ისინი დაცვაში დგანან და ცდილობენ, რომ გამოიყენონ თავიანთი შანსი, ხოლო ბარსელონა უტევს ავსე. მაგრამ იან ზომერი საოცარია. და უკვე ბოლო წუთებია და რემონტადა შედგა. ახლა უკვე ინტერი უტევს ბარსელონას ბოლო წამებზე ზუსტად და 3-3 გათანაბრდა ანგარიში. ბარსელონამ ვერ შეძლო გაეძლო ორი წუთი, რადგან ინტერი საოცრად თამაშობს. ახლა უკვე შეტევაში 110 წუთზე ინტერი, ფრატეზი, დარტყმა და გოლი. გამოიწერეთ და დალაიქეთ არხი.